მგონია. კაია. ძალიან გებრა. ყველიც გემოწავ. და კიდე რა გვაქვს? წვაცაც მოიტანენ ერთ შამპუნს და იმ წვაცს რომ მოიტანენ, მაგას განახვებთ, გაჩვენებთ რა მოგვივიდა 40 ლარად. მეგობრებო, უყურეთ. მოვიდა აი პური ძალიან ბევრი, მხოლოვანი გაჩვენეთ, წვადი მოიტანეს და აი ეს ძალიან მსუყე რაღაცა. იმ დონეზე მსუყეა, ხო, ეს ვერც შევჭამეთ ბოლომდე ორმა ადამიანმა. ხო და აი რაღაცა გამბე როგორ აი მსუყეა, ხა წარმოიდგინეთ, გამდნარი ყველი რო ჭამოთ ერმოთი რა მდგომარეობაში. მაგრამ გემრიელია. ბატონო დავით, მოდი მე სადაგძელოს გეტყვი რა. მეცადე? ამინ. ამას იოსებას დუქანი ქვია, იოსების დუქანი. იოსების. იოსების დუქანი. ალბათ აქ ვინმე იოსები იყო, ან შეიძლება არ იყიდებოც, არ ვიცი, იოსების დუქანი ქვია. ხიდზე გადმოხართ ხო არა, თუ თბილისიდან მოდიხართ აქეთ, კომბორზე გადმოსვლას აპირებთ, ხიდზე გადმოხართ ხო არა, გერე ხერ მარჯვნივ.